ჟიჟილაშვილის სტუდია დღის 4-ზე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ გრიგორი კარასინის განცხადება, რომელიც მრავალფეროვანი იყო, თუმცა რომელიც ერთი ფრაგმენტი იყო ყველაზე საყურადღებო საქართველოს თავდაცვის მინისტრმა მსოფლიოს მოუწოდა, რომ ცივილიზებული მსოფლიო უნდა გაერთიანდეს რუსული საფრთხეების წინააღმდეგ ნორმალურ საზოგადოებაში ასეთ განცხადებებს არ პატიობენ. ჩვენ თავს ვიგავთ, მაგრამ ჩვენს მოთმინებასაც აქვს საზღვარი, აღნიშნავს გრიგორი კარასინი, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე. დღევანდელი ჩვენი სტუდიის პირველი სტუმარი სატელეფონო ხაზია პაატა ზაქარიაშვილი, შერიგებისა და თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი. გამარჯობა ბატონო პაატა, დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო. გამარჯობა. ბატონო პაატა, როგორი იქნება თქვენი რეაქცია აი ამ განცხადებაზე, რამდენად მოსალოდნელი იყო ის თქვენთვის? ასეთი შედარებით მძაფრი მაინც მოსალოდნელი არ იყო, მაგრამ კარასინი არაერთხელ და არაორჯერ გაუკეთებია ამ ტიპის განცხადება, როცა სურს რომ შეიტანოს კორექტირება მაგალითად ქართლში და ქართულ პოლიტიკურ დისკურსში და რაღაცნაირად ცდილობს რომ რაღაცნაირად მოუწოდოს თუ უკარნახოს ვიღაცებს რომ თუ როგორ ჯობია რომ ილაპარაკონ. ამიტომ მე ვთვლი რომ გუშინ პრემიერ-მინისტრმა საკმაოდ მკაფიოდად ცალსახა პასუხი გასცა ამას ყველაფერს. ჩვენთან არის დემოკრატია და ჩვენთან არის სიტყვის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება და რომაში როცა ბოლო მომენტი ჯარიაშენის ამბები ეპიზოდი აღარ ვლაპარაკობ რაც ხდება მუდმივად ოკუპაციის ფონზე და საქართველოს სუვერენიტეტის შელახვა ამ ფონზე ბუნებრივია საქართველოში და ქართულ პოლიტიკურ კონტექსტში და ისევე როგორც საერთაშორისო დონეზე იქნება რუსეთის აგრესიის შეფასება შესაბამისად. ბატონო პაატა, თვითონ ბატონმა კარასინმა ახსენა არჩევნების მოახლოება. თქვენც განიხილავთ თუ არა მის ამ გამძაფრებულ ტონს არჩევნების მოახლოების ერთ-ერთ ნიშნად? ეს სიტყვა არჩევნები კარგად ჯდება ანალიზში უკვე და მე მგონი თავისთავად გაკოუწილად გამოამჟღავნა მე მგონი რომ რუსეთში ნერვიულობენ რომ მოსალოდნელი იმესაქვია მორიგი არჩევნები იმ მოლოდინით არ დასრულდება, როცა რუსეთს აკიმეთი, რომ პრორუსული ძალები გაიმყარებენ პოზიციებს და ეს აშკარად გამოიგოთა იმ განცხადებაში და ამიტომ მე მგონი რომ ეს განცხადება უნდა მივიღოთ არა ემოციურად და თქვა ნერვიულ და რაღაც ვნებათა ხელის ფორმატში, არამედ უნდა როგორც მესიჯი თუ რაზე დარდობს რას აქცევს ყურადღებას რუსეთი. რუსეთისთვის მართლაც მნიშვნელოვანია საქართველოს შეიცვალოს კურსი, საქართველოს შეიცვალოს თავისი გაკუთილად მოსახლეობის მიერ აღებული რაღაც ინტერესების მომსახურება და გადავიდეს იმ პოზიციებზე, რომელსაც მისაღებია და ეს არ ხდება, ეს არ მოხდება არანაირად. არჩევნები ამას დაადასტურებს და უკვე ბატონი კარასინი ამას უკვე ადასტურებს, რომ ის მოლოდინები, რაც რუსეთს გააჩნია საქართველოს მიმართ, არ შესრულდება. ცოტა არ იყოს ეს განცხადება იყო ამიტომ რაღაც ემოციური და ჩემთვის მრავლის მეტყველი. ამიტომ ამ განცხადებით მე ვადასტურებ ჩვენ ორგზაზე ვდგავართ. ბატონო პაატა, თქვენ თქვით ახლა რომ მაინც ეს გზავნილად უნდა აღიქვას იმასთან დაკავშირებით თუ რაზე დარდობს რუსეთი. ამის იქით საფრთხეს ხედავს თუ არა სახელმწიფო მინისტრი თქვენი სახით. სწორედ ის რომ საქართველოში არის გრადი მყარი თანამედროვე მშვიდობა, სამშვიდობო გარემო. ეს არის თქმა უნდა ყველაზე გარანტირებული პასუხი ყველაფერზე. ანუ ჩვენ გამოვდივართ კონფრონტაციიდან, ჩვენ გამოვდივართ დეესკალაციის პოლიტიკას ვატარებთ და ხეთ ახდება ჩვენ გარშემო. ჩვენ კავკასიაში პრობლემებია, საბჭოთა ყარაბაღში მუდმივად დაძაბულობა, მოყვა ამას უკვე სხვა დაძაბულობა უკვე რუსეთ-თურქეთის დონეზე, სირია, ერაყი, ყველგან დაძაბულობა და ამ ფონზე საქართველოს მშვიდობის კონსოლივიტაა. რაც აშკარად თვალსაჩინია და მთელი სოფლიო ამას აღიარებს და თვალსახად გვიპასებენ ამას ყველაფერს. ამიტომ ამ ფონზე ბუნებრივია ჩვენი მთავარი ამოცანა ეს პოლიტიკა შევიძნაჩუნოთ, ანუ ჭირსაშიგან გამაგრება. ჩვენი პოლიტიკა მთავარი, ჩვენი სიმხარე, როგორც აიქვია კოდეზე დააფუძნდა ეკლესია ქრისტემ, ანუ და ჯოჯოხის ფქენი ვერ მოერევიან მას. ჩვენ არავის არ უნდა გვეშინოდეს თუ ჩვენ ყავათაბარ შეგნით. ესა ჩვენ თავად შიდა სამოქალაქო მშვიდობა, დემოკრატია, მდგრადი საფვა ევროპული ღირებულებისა და ინსტიტუტებისაკენ. ამიტომ მე მგონი რომ ნებისმიერ ამ ფონზე ამ ღირებულებები ჩვენ ნებისმიერ საფრთხეს თავიდან ავიცილებს და შეფასებები გარშემო რა ხდება
ჩვენს მიმართ. ასო დადასტურებს იმას, რომ გარდა შეფასებებისა მათ უჭირთ რამე ფორმით მოახდინოს ზემოქმედება საქართველოს მოსახლეობაზე და ერთ-ერთი ადრესატი მესიჯისა ბატონ კარასინის მესიჯის არის სწორედ ის პროფესიული ძალები, რომელიც რაღაც ფულს იღებენ და ისეთი ეფექტურობით ვერ წარმოაჩენენ თავისას, როგორც ამას ელოდებიან რუსეთში. რა შეიძლება იყოს რეაქცია საქართველოს ხელისუფლების გარდა იმის, რაც მოვისმინეთ? იქნება თუ არა ჩასწორებები რიტორიკაში? მან რიტორიკა დაგიწუნათ თქვენ? არა. განსაკუთრებით თქვენს თანაგუნდელს თინა ხიდაშელს. უნდა გავნაგრძოთ ის პოლიტიკა, რასაც ახორციელებს. 7 მდგრადი მოძრაობა თანმიმდევრული, რაც ერთ-ერთი გამორჩეული თვისება ჩვენი ხელისუფლების ამით ვამაყობ, რომ მე ამ ხელისუფლებასაც თანმიმდევრულობა არის ძირითადი პრინციპი საქმის კეთებისა და არა მერხეობა და არა მონაცვლეობა იდეებისა და თემებისა. ამიტომ მე ვმართავს, რომ ჩვენ უნდა სწორედ განვაგრძოთ პოლიტიკა, რისი გაჩერებაც სურთ ჩვენს მაგალითად ოპონენტებს. ბატონო პაატა, უმრავლესობის ლიდერი ზვიად კვაჭანტირაძე არ გამორიცხავს, რომ ქართულმა მხარემ აბაშიძე კარასინის ფორმატის ხარისხობრივი ცვლილების საკითხი დააყენოს. ხომ არ იცით რას გულისხმობს ეს? არ ვიცი რას გულისხმობ, მე პრინციპულად არ დავეთანხმებოდი პოზიციას. ეს არის ერთ-ერთი წარმატებული პროექტი, კარასინის აბაშიძის ფორმატი პირობითად ესეც სახელით, იმიტომ რომ სადაც არის კონფრონტაცია, სადაც არის დაძაბულობა, ამაზე კონფლიქტოლოგი გეტყვით. იქაა საჭირო სწორედ რაღაც სხვა ფორმატები დიალოგისა. ცოტა არ შეიძლება მოისპოს და განადგურდეს დიალოგის ფორმატები. რა თქმა უნდა, ჩვენსა და რუსეთს შორის არის დაძაბულობა. ამას მეწყობს თუ გინდის რომ ჩვენ შორის არ არის დიპლომატიური ურთიერთობები და ვერც იქნება ვიდრე რუსეთი უკან არ წაიღებს აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის აღიარებას და ვიდრე არ მოხდება დეოკუპაცია. შესაბამისად, როცა ასეთი რთული ვითარებაში ვართ და არა გვაქვს დიპლომატიური, ანუ ავტომატურ რეჟიმში გადაყვანილი სახელმწიფოთა შორის ნორმალური ურთიერთობები, ბუნებრივია ჩვენ გვქონდეს გარკვეული ექსკლუზიური ფორმატი. ეს ექსკლუზიური ფორმატი არის ერთ-ერთი ჟენევის ფორმატი, რომელიც უშუალოდ რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მოგვარებაზე მომართული და მეორე არის უკვე კონფლიქტის გარეთ დარჩენილი საკითხები, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩვენ სახელმწიფოს ინტერესებისთვის, სწორედ ეს არის კარასინ-აბაშიძის არაფორმალური ურთიერთობების ფორმატი, რამაც რა თქმა უნდა თავის შედეგი მოიტანა და შესაბამისად მე ვთვლი რომ ეს ფორმატი უნდა გაგრძელდეს, დაიხვეწოს ნამდვილად, მაგრამ არც ეს შეიძლება მისი გადახედვა და ფიქრი იმაზე რომ რა აზრია ამ ფორმატს პირიქით უფრო მეტი გამოდის რომ ეს არ არის შეთანხმებული საერთო პოზიცია, ნახეთ რა თქვა მან, თუ კარასინი კვლავ აპირებს ასეთი ტონით ლაპარაკს, ამ ფორმატში კარასინი არ გამოგვადგება, რადგან ეს ფორმატი მიმართულია სულ სხვა მიზნებისთვის. კვაჭანტირაძე უმრავლესობის ლიდერია, სავარაუდოდ მისი პოზიცია არის ხოლმე შეთანხმებული და კოორდინირებული. მეთაურობის წევრი ვარ, მე დამტკიცებული პარლამენტის მიერ, პარლამენტში ყალიბდება საგარეო და საშინაო პოლიტიკა. დიახ. შესაბამისად, პარლამენტი რა პოლიტიკა ჩამოყალიბებს, იმ პოლიტიკის გამხორციელებელი უნდა იყოს მთავრობა. მაგრამ ჯერჯერობით ეს არის მხოლოდ მოსაზრება, ხო? ანუ მაშინ იქნება ახლა მიღებული გადაწყვეტილებები, რაღაც გარკვეული მოქმედებებია საჭირო, ხო? დიახ. მე ვთვლი რომ უნდა იყოს დებატები კი ბატონო, მაგრამ მე რომ მივიღო მონაწილეობა ამ ტიპის დებატებში, მე კაფეო და ცალსახად დავიცავდი ამ ფორმატის დაცვის მასაქვია აუცილებლობას. ასე გები, რაც შეეხება ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის შეცვლას, შერბილებას ან საერთოდ გაუქმებას, შეიძლება რომ ეს დადგეს დღის წესრიგში? გამორიცხულია ეს როგორც კი ეს კანონი შეიქმნა, ჩვენ დოსაც შეიქმნა, წინა ხელისუფლების დროს შეიქმნა და მაშინვე დაიწყო რუსეთიდან წაბოსული რაღაც გარკვეული მესიჯები, რომ უნდა გაუქმდეს. ასე მე ჩვენ რომ მოვიწყეთ ხელისუფლებაში, მაშინვე დაიწყო ლაპარაკი, რომ ეხლა ის ჩვენ გაგვეუქმებინა. მე მაშინვე კატეგორიულად პიროჩემი განცხადება სახელმწიფო მინისტრის თანამდებობაზე დავენიშნე, იყოს რომ არავის თვალში არც კი იქნება მსჯელობა კანონის გაუქმებასთან დაკავშირებით. სხვა საკითხია, რომ შეიძლება იყოს კანონი შეცვლილი, ეს ბუნებრივია. კანონი უკვე მიღებული არ ხოცინა ხელისუფლების რომ ერთ-ერთ თვეში 8 ჯერ შეცვალეს. ჩვენ არ გვაქვს. ჩვენ ჯერ ასეთ ხოლმე შეგვიძლია ჩვენ ხელისუფლებას 3 წელიწად ნახევარი ვართ ხელისუფლებაში და მათ 2 თვეში შეცვალეს 8 ჯერ. თუმცა ნორმალური იყო, კი არ ვაკრიტიკებდა, ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან სუსტი და ნედლი იყო, ძალიან გამოუვიდათ კანონი ნადრევად შექმნეს და ამიტომ მოუწიეთ მერე ქვია ცვლილებების განხორციელება რამოდენიმე ჯერ 8 ჯერ მაინც. ასე რომ ცვლილებები მოსალოდნელია და მე მოსალოდნელი კი არა და მე მოვითხოვდი ამას როგორც კი დავინიშნე მინისტრად ერთ-ერთი პირველი ინიციატივა უკვე იყო საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც შევიტანე პარლამენტში. აი ეს ცვლილებები რომ გასულიყო თავის დროზე, დღეს ეს საკითხი არ დადგებოდა. ამიტომ მე მაინც გონია რომ პარლამენტი კარგი იქნება თუ დაუბრუნდება იმ
კანონპროექტს, რომელიც ჩემი ინიციატივით იყო, ჩემი სამეცნიერო ინიციატივით იყო და თუ მას განიხილავენ და მიიღებენ, ის საკითხები რაც დღეს არსებობს და რის გამოც უწევს საქართველოს ხელისუფლებას, როგორც პარლამენტს, ისე მთავრობას მუდმივად რეგისტრება, ვინ შემოვიდეს, როგორ შემოვიდეს, რა ფორმით შემოვიდეს, განებართვით. ყველაფერი ეს გაწერილი იყო იმ ჩვენებების პაკეტში და თუ დაუბრუნდებიან და მეორე მოსმენით და მესამე მოსმენით გაივლიან, მე მგონი რომ საკითხები ბევრი არსობრივად რას გულისხმობს ბატონო პაატა, შეგიძლიათ ესე ძალიან პუნქტობრივად გითხრათ, რაში მდგომარეობს ეს არსი ამ ინიციატივაში? ამ კონტექსტში ვიტყვი, რაც ეხლა ამ დღის წესში დადგა ეუთოსთან დაკავშირებით, რომ მაშინ ჩვენი ინიციატივით კაროს ემატებოდა ახალი ჩანაწერი, რომლის შესაბამისადაც აკრძალული მიმართულებიდან ოკუპირებულ ტერიტორიაზე შესვლისთვის პასუხისმგებლობისგან თავისუფლებოდა ის პირები, რომლებიც საქართველოს მთავრობის სპეციალური თანხმობის გარეშე იყო შესული თავის დროზე აკრძალული მიმართულებიდან ოკუპირებულ ტერიტორიაზე. თუმცა საქართველოს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, ეს მთავარი ცენტრალური პოზიცია იყო, ოკუპირებულ ტერიტორიაზე შესვლის შემდეგ ასეთი ადამიანი მიიღებდა საქართველოს მთავრობის სპეციალურ თანხმობას. ესეთი პოზიცია იყო, თქვენ მეტად ლაპარაკობთ ხოლმე ხშირად გამართობთ ადამიანი, რომელიც შემოდის ოკუპირებულ ტერიტორიებიდან, უნდა იყოს სისხლის სამართლით დასჯილი. მაგრამ ეს პირველი პოზიციები იყო, ეს არის მეოთხე ჩემი პოზიცია, ბოლო პოზიცია იყო, რომ ის ადამიანები, რომელსაც უკვე შევიდნენ ოკუპირებულ ტერიტორიაზე და დაარღვიეს კანონი, თუ საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებში იქნებოდა, ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება მთავრობას მიიღოს სპეციალური გადაწყვეტილება. ბატონო პაატა, ფინალში მაინტერესებს მაინც კითხოთ, რამდენად აქვს პერსპექტივა რუსულ პოლიტიკურ ძალებს არჩევნებში? ეს როგორც ჩანს არის მთავარი სამიზნე რუსული პოლიტიკური ლიდერობის. ბოლო სამი არჩევნები, სადაც კაფეოთა თვალსახად იმართებს ქართული ოცნება, საპარლამენტო, საპრეზიდენტო მერე ადგილობრივი, ჩვენ კაფეოთ ვნახავთ, რომ თვალსახად და ყველგან იმართებს ბუნებრივი ქართული ოცნება, რომ კაფეოთზე გამოკვეთა ევროპული მიმართულება გააჩნია, მაგრამ მეორე ადგილზე გასული ძალა, ნაციონალურობა, ისიც პროევროპული პროდასავლურია, თუმცა უფრო ფარისევლური იყო და კვაზი იყო ეს ყველაფერი, მაგრამ პრორუსული ნამდვილად იყო. ანუ რო ავიღოს პირველი ორი პოლიტიკური ძალის წარმატებები ბოლო სამი არჩევნების განმავლობაში, თითქოს 80% იღებდა ის ძალა, რომელიც ერთი მხრივ საქმიანად ქართული ოცნება და მეორე ყალბად ქართული ნაციონალური მოძრაობა პროდასავლურ პოზიციებს აღებდა წინ. ასე რომ მე ვერ ხედავ, რომ აპოზიციას რაღაც სერიოზულ საფრთხე მოგხებოდეს. დიდ მადლობა. პაატა ზაქარიაშვილი იყო სატელეფონო ხაზზე შერიგებისა და თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი, ჩვენი შემდეგი სტუმარი ირაკლი ჩიქოვანი, თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელი. ჩვენ ვსაუბრობთ რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის გრიგორი კარასინის გუშინდელ განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც მან ზურაბ აბაშიძესთან ფორმატში შეხვედრის დაწყებამდე და შემდეგაც გააკეთა პრაღაში. ის ამბობს, რომ საქართველოს თავდაცვის მინისტრმა მსოფლიოს მოუწოდა, რომ ცივილიზებული მსოფლიო უნდა გაერთიანდეს რუსული საფრთხის წინააღმდეგ ნორმალურ საზოგადოებაში ასეთ განცხადებებს არ პატიობენ, ჩვენ თავს ვიკავოთ, მაგრამ ჩვენს მოთმინებასაც აქვს საზღვარი. ამ მოსაზრებას მოყვა რამდენიმე გამოხმაურება საქართველოს სახელმწიფო წრეებიდან, ჩვენ გაგაცნობთ გადაცემის მსვლელობის განმავლობაში ამ მოსაზრებებს, თუმცა აი ჩვენს ეთერში, რაც ყველაზე საინტერესო ითქვა, ეს გახლავთ პაატა ზაქარიაშვილის კომენტარის კატეგორიულად არ ეთანხმება უმრავლესობის ლიდერს ზვიად კვაჭანტირაძეს, რომელიც ფიქრობს, რომ შესაძლოა დადგეს აბაშიძე კარასინის ფორმატის ხარისხობრივი ცვლილების საკითხი. ირაკლი ჩიქოვანთან თავისუფალი დემოკრატების წევრთან გადავდივართ ახლა შეკითხვებით. გამარჯობა ბატონო ირაკლი, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მესალმებით თქვენს მე. აი პირველ რიგში, სწორედ აი გვისმენთ თქვენ ფინალში მაინც ჩემს აი კონკრეტულ ალბათ ასე ვთქვათ, ნაკრებს ინფორმაციისას ალბათ უსმენდით, რამდენად არის ასე ვთქვათ შედეგიანი შეიძლება იყოს აბაშიძე კარასინის ფორმატის ხარისხობრივი ცვლილების საკითხი, რომელიც დღის წესრიგში ზვიად კვაჭანტირაძემ უმრავლესობის ლიდერმა დასვა. ჩვენ თავისუფალი დემოკრატები უკვე ძალიან დიდი ხანია ვსაუბრობთ იმაზე, რომ აბაშიძე კარასინის ფორმატს როგორც მინიმუმ რეგლამენტაცია სჭირდება. რეგლამენტაციაში გულისხმობთ იმას, რომ რაზე იქნება პასუხისმგებელი აბაშიძე საქართველოს მხრიდან მოლაპარაკებებზე, ანუ ჩვენ კონკრეტულად და ზუსტად უნდა ვიცოდეთ საზოგადოებამაც, პოლიტიკურმა პარტიებმაც და აბსოლუტურად ყველა ჩვენმა თანამოქალაქემ, თუ რა მანდატი აქვს მას, რა თემებზე შეუძლია საუბარი და რა თემებს განიხილავს ბატონ კარასინთან, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ყოველი შეხვედრის შემდეგ იქნება საკმაოდ დიდი ბუნდოვანება, როდესაც გამოდის ბატონი კარასინი საუბრობს ერთზე და გამოდის ბატონი აბაშიძე საუბრობს მეორეზე.
რა თქმა უნდა მე არანაირი სურვილი არ მაქვს დაუჯერო უფრო მეტად რუს დიპლომატს ვიდრე ქართულ დიპლომატს არავითარ შემთხვევაში მაგრამ კარგი იქნება და მნიშვნელოვანი იქნება რომ მე ვიცოდე რომ ჩემი წარმომადგენელი ანუ ჩვენი წარმომადგენელი ჩვენი ქვეყნის წარმომადგენელი ის საუბრობს მხოლოდ იმ თემებზე რომლის უფლებამოსილებაც მათ გააჩნია კონკრეტული დოკუმენტით ან თუნდაც კონკრეტული დებულებით ეს არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი თუმცა ეს არ შეეხება დიახ, აი ბატონო ირაკლი, ჩვენ სახელმწიფო მინისტრს უსმენდით ახლა რომ მას ვთქვა რომ არავითარ შემთხვევაში ამ ფორმატზე ხელისხლება არ შეიძლება, ვინაიდან პირიქით უნდა გამრავალფეროვნდეს საურთიერთობო არხები და ჩაიკეტოს ის რაც არსებობს. სახელმწიფო მინისტრს არ დავეთანხმები არც არავის, ვინც შეიძლება ფიქრობდეს იმაზე რომ აბაშის დეკლარაციის ფორმატმა უნდა შეიძინოს უფრო მეტი პოლიტიკური დატვირთვა და ამ თვალსაზრისით რაღაცა მოლაპარაკებების ფორმატი, რომელშიც იქნება ჩართული, რომელშიც რისეცრიქსში შევა ჩვენი ქვეყნის დეოკუპაცია. არ მგონია ამ პირობებში და ამ ვითარებაში ჩვენ უნდა დეოკუპაციაზე ვესაუბროთ რუსეთის ფედერაციას FTR-ზე, ეს არ არის ჩვენთვის საქართველოსთვის მომგებიანი და ვთვლით რომ ეს საუბარი აუცილებლად უნდა შედგეს პირველ რიგში ჟენევის ფორმატში. უნდა ვისაუბროთ ამ თემაზე და მეორე შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიფიქროთ ახალ ფორმატებზე, რომელიც იქნება იმ ქვეყნების თანამონაწილეობით და ეს არის ძირითადად ევროკავშირის სახელმწიფოები, რომელსაც შეუძლიათ არსებითი სიაგავლენა მოახდინონ რუსეთის ფედერაციას. ეს არის რეალობა. აი რა გავიგეთ ჩვენ ამ გუშინდელი განცხადებით? საქართველოს მოქალაქეები გავიგეთ ის რომ რუსეთის ფედერაცია როგორც ყველა სხვა წინამორბედი არჩევნების პირობებში გააქტიურდა იმ თვალსაზრისით რომ მისცეს შესაძლებლობა სპეკულირების საკუთარ აქტორებს საქართველოში, ანუ საკუთარ ასოციაციებს უფრო გააქტიუროს და მისცეს იმის საშუალება რომ მათი საუბრენ რომ არ შეიძლება რუსეთთან ესეთი საუბარი, არ შეიძლება საქართველოში ნატოზე საუბარი, არ შეიძლება საქართველოში ევროკავშირის საუბარი, თორემ მოვა დიდი რუსი ჩვენი მეზობელი, რომელიც დაგვიპყრობს და ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას მოახდენს და ამიტომ ჯობია ხმა ჩვენ მოგცეთ. აი ეს გავიგე მე პირდაპირ გზავნილი არის ეს რუსეთის ოფიციალური ხელისუფლება ცდილობს პირდაპირ ჩაერიოს საარჩევნო წელს, როდესაც ნახევარწელია დარჩენილი არჩევნებამდე და შესაძლებლობები მისცეს საკუთარ წარმომადგენლობას აქ უფრო მეტად იაქტიურებს. მეორე მხრივ გავიგე ის რომ ნამდვილად ჩვენ კიდევ ერთხელ ვისაც არ ახსოვდა, მათთვის არის ეს მარტივი და ნათელი შეხსენება, რომ რუსეთის ფედერაცია საქართველოს ოკუპანტის სახელმწიფოა და სახელმწიფო, რომელიც თავის სტრატეგიულ ინტერესს საქართველოს მიმართ არ ისთვის. რუსეთის სტრატეგიული ინტერესი საქართველოს მიმართ არ არის კეთილმეზობლობა და არ არის საქართველოს განვითარება, არამედ მისი გავლენის სფეროს ქვეშ ყოფნა არის. ასე რომ ეს არის ნათელი და ყველასათვის ცხადი უნდა იყოს. თუმცა ის ცინიკურობა, ის ფორმა, რა ფორმითაც ეს ყველაფერი ხდება, მას შემდეგ რაც ერთის მხრივ მიმდინარეობს საუბარი საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელთან, საქართველოს პრემიერ-მინისტრის წარმომადგენელთან, სპეციალურ მომლაპარაკებელთან, სადაც წესიდარიგით უნდა საუბრობდნენ ჰუმანიტარულ საკითხებზე, წესიდარიგით უნდა საუბრობდნენ ეკონომიკურ საკითხებზე და სხვა ამ დაგვარ თემებზე და ამის შემდეგ გამოდის კარასინი, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი, რა თქმა უნდა. მე ნამდვილად არ მოუწოდებ არც ხელისუფლებას, არც მთავრობას, არც არავის, რომ რაღაცა მუხარის ტონით ვისაუბროთ რუსეთის ფედერაციის მიმართ, მაგრამ მე მგონია, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი მექანიზმები, რომელიც იქნება შემზღუდავი აბსოლუტურად ყველასთვის და ნათლის მომფენი თუ რეალურად რაზე ლაპარაკობენ ეს ადამიანები, როდის ლაპარაკობენ და რა შედეგს მიაღწიეს. კარასინს, რა თქმა უნდა, ბევრი სხვა ტრიბუნა აქვს იმისათვის, რომ საქართველოს საწინააღმდეგო რიტორიკა გააჟღეროს. ეს ესე იქნება ოკუპანტის სახელმწიფოსგან სხვას არაფერს არ ველით. ზუსტად ამიტომ იყო სპეციალური ფორმატი მხარდაჭერილი ჩვენი მხრიდან თავისუფალი დემოკრატიისგან თავის დროზე, იმისათვის რომ ვილაპარაკოთ ჰუმანიტარულ საკითხებზე და ჰუმანიტარული საკითხები არ ყოფილიყო პოლიტიკური სპეკულაციების და პოლიტიკური ურთიერთგაცვლის თემა. აი, აქედან ყოველივე ამის გათვალისწინებით ნათელი ხდება ის, რომ ესეთი განცხადებები შეიძლება უფრო მაღალ დონეზეც ვიდრე კარასინის ამას მოყვეს. მეორე მხრივ მე მინდა ვთქვა, რომ ალბათ ჩვენი ჩვენმა საზოგადოებამ კარგად დაინახა, რომ რუსეთის მხრიდან რაღაცა ასე ვთქვათ დათმობებზე წასვლა უკვე ესეც კი კითხვის ნიშნის დგება, იმიტომ რომ იყო მოლოდინი რომ სავიზო რეჟიმი უფრო გამარტივდებოდა, მაგრამ საერთოდ ამაზე საუბარი არ არის და მხოლოდ რაღაც პირთა წინაზე და ჯგუფზეა საუბარი, რომელმაც შესაძლოა ისარგებლოს ამ სიკეთით. და ეს სიკეთე არ არის, რომელიც სახელმწიფოთა შორის ასე ვთქვათ აუცილებელი მნიშვნელოვანი ელემენტია. ეს არის ჩვენი თანამოქალაქეებისთვის პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეებისთვის, საქართველოს ქართველებისათვის და ასევე ჩვენი რეპატრიანტებისათვის და ასევე ჩვენი ემიგრანტებისათვის, რომ ხელშესაწყობი იყოს ხელშემწყობი ვითარებები და პირობები არსებობდეს. ირაკლი ჩიქოვანი, თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელი, პასუხობდა რადიო ქალაქის ჟიჟილაშვილის სტუდიის შეკითხვებს. ჩვენი შემდეგი სტუმარი გიორგი ბარამიძე ნაციონალური მოძრაობიდან, ვიდრე ის გვეყოლება სატელეფონო ხაზზე, მანამდე გაგაცნობთ გიორგი კვირიკაშვილის საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებას, რომელიც მან ამ თემაზე გააკეთა.
ის ამბობს საქართველოში არსებული განწყობების შესახებ საუბრისას რუსმა პოლიტიკოსებმა ალბათ პირველ რიგში საკუთარ მიდგომებს უნდა მიაქციონ ყურადღება. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის სუვერენიტეტის საფუძველზე აწყობილი ურთიერთობა იქნება ის, რის შემდეგაც ურთიერთობების სრული ნორმალიზაცია იქნება შესაძლებელი, თუმცა ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ არა ჩვენი საგარეო ვექტორის და ტერიტორიული მთლიანობის ხარჯზე. აქ ნებისმიერი კომპრომისი გამორიცხულია. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ ესკალაცია შევამციროთ და გადავიდეთ იმ რეჟიმზე, რომელიც უკვე შესაძლებელი იქნება პრობლემის მოგვარებისთვის. გიორგი ბარამიძე, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი გვყავს სატელეფონო ხაზზე. ბატონო გიორგი, გამარჯობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა, მადლობა. რა ტიპის გზავნილი იყო კარასინის გუშინდელი განცხადება საქართველოს მოქალაქეებისთვის? ამ კითხვას ვსვავ, იმიტომ რომ ჩვენ მრავალფეროვანი რეაქცია ვიხილეთ, თქვათ, სახელმწიფო წრეებიდან. სულ ცოტა ხნის წინ, არ ვიცი, ადევნებთ თუ არა თვალს და ყურს უბრალოდ ჩვენი რადიო არხის მაუწყებლობა სპატა ზაქარიაშვილი ამბობდა, რომ ეს მხოლოდ განწყობების მაჩვენებელია კიდევ ერთხელ რუსული პოლიტიკის და ჯერ მეტი განსაკუთრებული საფრთხის შემცველი არ არის. თქვენ როგორ აღიქვით ეს განცხადება? მე ვფიქრობ, ეს განცხადება სერიოზულად არის აღსაქმელი, ისე როგორც ნებისმიერი რუსეთის ოფიციალური პირის მაღალჩინოსნის განცხადება. კარასინი არის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე. ეს შეუძლებელია თქვა, თუნდაც პარლამენტის წევრი, რაც არ უნდა გავლენიანი იყოს განცხადება არ არის, რომელიც შეიძლება არ განიხილოს ადამიანმა როგორც მთავრობის პოზიცია. საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე მით უმეტეს ასეთ ფორმატში მოლაპარაკებების დროს ყოველთვის აკეთებს ოფიციალურ განცხადებას, ამიტომ ეს არის ოფიციალური მუქარა და შანტაჟი რუსეთის მხრიდან. საკმაოდ კარგად მომზადებული გზავნილი იყო, ჩამოყალიბებული, პირდაპირ თქვა, რომ ისინი აპირებენ მომავალშიც არა მარტო ოკუპაციის გაგრძელებას, არამედ დანარჩენ არაოკუპირებულ საქართველოში რა ხდება პროცესების წარმართვას, მათ შორის არჩევნებთან დაკავშირებით და პირდაპირ უნდათ რომ ზეგავლენა მოახდინონ საზოგადოებას. ეს არის ჩვეულებრივი დაუფარავი, ღია, თავხედური შანტაჟი ქართველი ხალხის მიმართ და მარტივი გზავნილია ესე ჩვეულებრივ ენაზე რო ვილაპარაკოთ, რომ თუ არ აერჩევთ ისევ ქართულ ოცნებას, აი ჩვენ შეიძლება ჩვენმა მოთხინებამ ასე ვთქვათ, გადააჭარბოს რაღაც დასაშვებს და რაღაცას კიდევ ვიზამთ, ანუ ქართულ ოცნებაზე იყო აქცენტი თქვენი აზრით, თქვენ ასე აღიქვით? ნუ იმ ძალებს ყოველთვის რომელიც მათ აწყობთ, ხო, და მათ აღნიშნეს, რომ ეხლა აი რაღაცას ვალაგებთ თითქოს და რაღაცა ისეთი მოტივები იყო, ნუ ჩვენ ვიცით, რომ უფრო გამოკვეთილად პრორუსული ძალებიც არსებობენ საქართველოში, რომლებიც საერთოდ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ განსაკუთრებით გააქტიურდნენ, ამ ბოლო დროს კიდევ ახალი ძალები გამოჩნდნენ, რომლებიც ღიად უპირისპირდებიან პროდასავლურ ორიენტაციას ჩვენი ქვეყნის და ნუ ისევ ჯაქვს ბაბაია დაუძახოთ და შეჩეული ჭირი გურჩევნიას პოზიციის არჩევას გვთავაზობენ, ოღონდ იმ განმოსახედიდან, რომ ეს პრაგმატიზმია და აბა სხვანაირად არ გამოვა და ბარაკ. ბატონო გიორგი, როდესაც თქვენ ქართულ ოცნებას პრორუსულ ძალას უწოდებთ, რომ გადავხედოთ ლიდერებს ქართული ოცნების, მოდით აი ესე მივყვეთ პოზიციებს პრეზიდენტი, ვთქვათ, ოცნების არ არის, მაგრამ მათი მხარდაჭერით გასული პარლამენტის თავმჯდომარე, პრემიერ-მინისტრი, მათი განწყობები პერსონალური თუ პოლიტიკური არის პრორუსული, კვირიკაშვილი, მარგველაშვილი, ვთქვათ, უსუფაშვილი, აი ეს წრე რომ ავიღოთ. აი რის საფუძველზე უწოდებთ პრორუსულ ძალას ქართულ ოცნებას. ვინ ჩამოთვალეთ, მათი არ არის, საქმეც მაგაშია, რომ ეს არის აბსოლუტურად ეკლექტური ძალა, არა ერთი იდეით გაერთიანებული, არამედ ნუ ხა ისე იგივე გავიმეორებ ახლა საათჯერ გითქვამთ და ხალხმა ისიც კარგად იცის ბიზნე ივანიშვილის ფულის გარშემო გაერთიანებული და ამ ყველაფერს აი ამ რო იტყვიან სპექტაკლს ამ თეატრში ასეთ საქართველოს პოლიტიკური ცხოვრება ქვია მართავს ბიზნე ივანიშვილი, რეჟისორი ის არის, ერთ როლს ასრულებს, მეორე როლს ასრულებს. ჩვენ უბრალოდ უნდა დავინახოთ ფუნდამენტურად რა ხდება ჩვენ ქვეყანაში, ხო? აი რა აწყობს რუსეთს. აწყობდა თუ არა საქართველოს, რომ ნაცვლად თქვათ იგივე, ავიღოთ ეკონომიკური სფერო, რომ ნაცვლად 8-10%-ისა 2-3%-ით ვითარდებით, ხო? ეს შედეგია იმ პოლიტიკისა, რაც მოგვიტანა ივანიშვილმა. თქვათ, რა დაგვემართა ენერგეტიკის სფეროში.
პოპულისტურად ძალიან კარგად იცოდნენ რომ ეს მავნებლობა იყო, მაგრამ ხალხს დაპირდნენ ტარიფების განახევრებას, მე მცირე ნაწილს შეუცირეს, ფაქტობრივად ამით დაანგრიეს ენერგეტიკული სფერო და ეხლა მე შემოგთავაზეს 6 თვის განმავლობაში გვატყუებდნენ რომ თუ გაზპრომს ისევ არ დავემონებით, სხვა გამოსავალი არ არის, ეს ხო ფაქტია, ხო? ანუ ამ ორი მიმართულებით ესე წავიდა საქმე. შემდეგ გამოუშვეს აბსოლუტურად უსაფუძვლოდ და მავნებლურად რუსეთის ჯაშუშები, მათ კიდევ თავზე ხელი გადაუშვეს და ბოდიში მოუხადეს და უთხრეს რომ თქვენ პოლიტპატიმრები იყავით და გაუშვეს ყოველგვარი პასუხისმგებლობის გარეშე სახლში. ყველანაირი თუ კი რაიმე ესეთი პრორუსული ძალა იყო განსაკუთრებით გააქტიურეს ჩვენს ქვეყანაში, განსაკუთრებით აქტიურად პრორუსულ და ანტიდასავლურ მედიას მთავრობა პირდაპირ აფინანსებს და ეს არ არის ჩვენი განცხადებები. ამას სხვადასხვა ორგანიზაციების კვლევებიც ადასტურებს და ეს ოფიციალურად დადასტურებულია. ასე რომ ყველა მიმართულებით ჩვენ განიცადეთ რეგრესი. საქართველოს საერთოდ დეგრადაცია განიცადა საერთაშორისო ასპარეზზე. საქართველოს აღარ მოიხსენიებენ როგორც ოკუპირებულ ქვეყანას. უკრაინას დაუწესდა სანქციები ზუსტად იგივე პრობლემის გამო. რა პრობლემაც აქვს საქართველოს და საქართველოს ხელისუფლება ხმარს არიღებს ამ ვითარებაში. ხა მესმის რომ ადრე როცა ჩვენ ერთ-ერთზე ვიყავით ამ პრობლემასთან დასავლეთს თქვა ერიდებოდა და თელი რიგი მიზეზების გამო თავში გავებდნენ, რადგანაც მაშინ ჯერ კიდევ იმ ილუზიებში იყვნენ რომ აი რუსეთი ჩვენი პარტნიორია და მოდი მაინც დაველაპარაკოთ. ეხლა ამ ილუზიებიდან უკრაინის და პირიმის შემდეგ გამოვიდნენ და მიუხედავად ამისა, როდესაც რუსეთის მიმართ სანქციებზეა ლაპარაკი, იქ მარტო უკრაინას მოიხსენებენ და საქართველოს არ მოიხსენებენ, რატო? იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლებამ დააყენა ასე საკითხი და სხვათა შორის ეს სწორედ ივანიშვილმა განაცხადა კიდევაც. როდესაც ის მთავრობის დასამტკიცებლად მოვიდა 2012 წელს პარლამენტში, ეს პირდაპირ პროგრამაში ეწერათ, რომ საქართველოს არ უნდა იაქტიუროს საერთაშორისო ასპარეზზე, ანუ ყველა მიმართულებით დავთმეთ პოზიციებით. ახლა ლაპარაკით რომ პროდასავლურები ვარ და მთავრობაში რომ გაურევ, თქვათ, ვინეგრეტში რომ რაღაცას გემოსათვის და სილამაზისთვის რაღაცა პროდასავლურ ელემენტს, ამითი ბუნება აი ამ ხელისუფლებისა არ იცვლება. მადლობთ. მადლობთ გიორგი, აი ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. თუ არსებობს რეკომენდაციები თქვენი მხრიდან კონკრეტული, თქვენ რომ ყოფილიყავთ ხელისუფლებაში ასეთ შემთხვევაში როგორ მოიქცეოდეთ მსგავსი ტიპის განცხადების მოსმენის შემთხვევაში. მე თვითონ სწორედ ამასთან არის დაკავშირებული წელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ გვატყუებდნენ რომ აბაშიძე კარაჩინის ფორმატი შექმნილია მხოლოდ კულტურულ და ეკონომიკურ საკითხებზე და რაღაც სოციალურ საკითხებზე სასაუბროთ. ხო ასეა, ხო არაფერს არ ვაჭარბებ. ეხლა კიდევ ერთხელ გაირკვა, რომ ამ ფორმატში პოლიტიკური საკითხებიც იხილება. გუშინ ბატონმა აბაშიძემ მცდარი ინფორმაცია მიაწოდა საქართველოს და თქვა, რომ ამ თემებზეო ჩვენო რაც კარასინმა განაცხადა, არ გვისაუბრიაო. მე ჟურნალისტებმა ისევ კითხეს კარასინს და კარასინმა ისევ დაადასტურა, რომ დიახ, ვისაუბრეთ კიდევაც და ბატონმა აბაშიძემ განმარტებები მომცაო. ხო, მე ხო არაფერს არ ვაჭარბებ და ხო არ ვიგონებ, ხო? ანუ მტკიცდება, რომ ეს არის ის ფორმატი, როგორც ჩვენ ვამბობდით, რომელიც ემსახურება იმას, რომ ჟენევის ფორმატის ეროზია მოხდეს და ჩვენ გადავიდეთ რუსეთთან მარტო აი ესე ერთ-ერთზე პირისპირ საუბარზე, რა დროსაც რა თქმა უნდა რუსეთი დაგვამარცხებს, ყველას გვინდა რუსეთთან დიალოგი, არ არის არც ერთი ჯანსაღი ადამიანი, ვისაც რუსეთთან დიალოგი არ უნდოდეს იმისთვის, რომ პრობლემები მოგვარდეს, რომ საერთოდ დავალაგოთ რუსეთთან ურთიერთობა, მაგრამ ჩვენ ერთადერთი რასაც ვამბობთ, რომ ისეთ რეჟიმში არ უნდა იურთიერთო, როდესაც წინასწარ და აპრიორი იცი, რომ წაგებული ხარ. ანუ ერთ-ერთზე როცა ელაპარაკები რუსეთს ბუნებრივი იძლიერია და შენ სუსტი ხარ, ხო აუცილებლად დაგამარცხებს. ამიტომ ჩვენ ხა აკვიატება კი არ აქვს, დაჩვენებული კი არ აქვს. ამიტომ უნდა ელაპარაკო რუსეთს იმ როიტყვიან ხალხთან ერთად, რომელსაც ძალა აქვს და რომელთანაც შეგიძლია რაღაცა როიტყვიან, ვისაც შეგიძლია რაღაცა შესწავლო მე, ხო? ანუ საერთაშორისო საზოგადოებრივებასთან ერთად. ეს არის ჟენევის ფორმატი. სადაც რუსეთს ჩვენ ველაპარაკებით, რაც აუცილებელია და მნიშვნელოვანია. დიალოგი საქართველოს დეოკუპაციისთვის და ვითარების დარეგულირებისთვის, ოღონდ ველაპარაკებით ევროკავშირთან ერთად, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად, ეუთოსთან ერთად და გაეროსთან ერთად. აი ამ ყველა მიმართულებით ჩვენ უკან დავიხიეთ და ფუნდამენტურად მოხდა ჩვენი ქვეყნის პოზიციების ეროზია. ამიტომ ვიძახით, რომ ეს ხელისუფლება ივანიშვილი, რომელიც გაზპრომის მთავარი აქციონერია, ყველაზე დიდი აქციონერია, კერძო აქციონერი 1% აქვს.
აი ამ სწორედ ამ პოლიტიკას ატარებს. არა აქვს თქვენთვის მნიშვნელობა, ხა ვიღაცა ფორმალურად არის ამ ტერმინს ვიხმარ, რუსულ ტერმინს დავერგოლკებული, თუ არა, რა მნიშვნელობა აქვს? თუ ამ საქმეს აქეთკენ მიყავს პროცესი, შენ აი ამ პოლიტიკას ახორციელებ ფაქტობრივად, ნები თუ უნებლიე. გიორგი ბარამიძე, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი, პასუხობდა ჟიჟილაშვილის სტუდიის შეკითხვებს. ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს, რეკლამის შემდეგ კი თემა არ იცვლება, იცვლებიან სტუმრები და ფორმატიც, ვინაიდან დებატებს შემოგთავაზებთ. გიორგი ახვლედიანი, დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი, გია ჯაფარიძე, გირჩის წარმომადგენელი, ერთმანეთს პირისპირ განსხვავებული მოსაზრებებით დროებით. ჟიჟილაშვილის სტუდია დღის 4-ზე.